ბატონ ლევან, კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. რამდენად წარმოიდგენდით, რომ ნახევარფინალური მატჩების წინ იქნებოდა 2 ევროპული და 2 სამხრეთ ამერიკული გუნდი? პირველ რიგში დილამშვიდობის მივესალმები მაყურებელს. მე ვფიქრობ, ჩვენს 3 ფინალი გველის, ესე იგი 2 ეხლა გველის ნახევარფინალი ფაქტიურად ფინალია და ლოგიკურად მოხდა ის, რომ დაუპირისპირდა ერთმანეთს ამერიკული და სამხრეთ ამერიკული და ევროპული გუნდები. ალბათ 4 გამორჩეული გუნდი, ვინც თავიდანვე ითვლებოდა ფავორიტად, ამიტომ ახლა ალბათ კონკრეტულ მატჩში გადაწყდება ბედი, ვინ იქნება უძლიერესი და მე ვფიქრობ საინტერესო მატჩები ელის გულშემატკივარს. იგივე ბრაზილიელები ბოლო პერიოდის განმავლობაში და განსაკუთრებით სკოლარი საკმაოდ აქტიურია და ერთგვარი გაფრთხილება აქვს, რომ FIFA ყველანაირად ცდილობს, რომ ბრაზილია დაიჩაგროს და ასე შემდეგ. თუნდაც მსაჯის როდრიგესის ფაქტორი იქნება თუ არა ეს რაღაც შემაფერხებელი მომენტი მათთვის, ბატონ ლევან? არ მგონია ხა ბრაზილიას ვიღაცა ჩაგრავდეს, იმიტომ რომ მაქსიმალურად შეიძლება არ არის იქ ცალსახად ბრაზილიის მხარეს მსაჯობა, მაგრამ ყველაფერი ისე გაკეთდა, რომ ბრაზილია ნახევარფინალში მაინც ყოფილიყო. თავისთავად ეს ლოგიკურიც არის, იმიტომ რომ მასპინძელი გუნდია, ამხელა აუდიტორია ყავს და შესაბამისად თამაშიდან თამაშამდე ბრაზილია აუნჯობესებდა თამაშს, თუმცა მე ვფიქრობ ბრაზილია არ თამაშობს საჩემპიონო თამაშს. ეს ჩემი მოსაზრება იმის და გათვალისწინებით, თუ რაც მოხდა უკანასკნელ თამაში და ნეიმარი გამოაკლდათ, ძალიან რთულ სიტუაციაში შეიძლება აღმოჩნდეს ბრაზილია, თუმცა არ დაგავიწყდეთ, რომ ბრაზილიას მე-12 მოთამაშე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია და შეიძლება ამან ბევრი რამ განაპირობა. ყავს ვარსკვლავები ბრაზილიის ნაკრებს, რომელსაც შეუძლია, რომ უფრო გამართული ფეხბურთი ითამაშოს, რა თქმა უნდა, ნეიმარს არ გულისხმობ. იცით, ამ ჩემპიონატმა აჩვენა ნეიმარის გამორჩეულობა, მე ესე ვიტყოდი. ძალიან კარგი ფეხბურთელები თამაშობენ მის გარშემო, რომლებიც მე ვფიქრობ ჯერ კიდევ არ გახსნილან, იმიტომ რომ ნეიმარმა აშკარად დაჩრდილა უпроსორი დაჩაგრა არა. ბრაზილიის ნაკრები არასდროს არ იყო ნაკლებობა იმისა, რომ თქვათ ყოლოდა გამორჩეული ფეხბურთელები, მაგრამ ვარსკვლავების მხრივ ვფიქრობ ამ ჩემპიონატს აკლია ეს. გამორჩეულია მართლაც ნეიმარი, თუმცა არ ვიცით ახლა ნეიმარის შემდგომ რა მოხდება, ვინ შეიძლება აიღოს ის ფუნქცია ლიდერისა, შეიძლება ეს იყოს ოსკარი ან რომელიმე სხვა მოთამაშე, თუმცა ბოლო მატჩმაც გვანახა, რომ 2 დამცველის მიერ გატანილმა გოლმა გადაწყვიტა ბედი, ხომ? ამიტომ საინტერესო პროცესები გველის წინ, ამის რაღაც ანალიზი და ამის განჭვრეტა ცოტა რთულია. იმ ფონზე თუ რაც ხდება საერთოდ ფეხბურთში და როგორ მიმდინარეობს მისი განვითარება. აი ეს ჩემპიონატი ნამდვილად გამორჩეულია იგივე მცველთა აქტიურობის თვალსაზრისით, ეს გატანილი გოლებიც რაღაც ძალიან ბევრი ფაქტორი, რატომ რაღაც ახალი მიმართულება და მიმდინარეობა მოდის უკვე თანამედროვე ფეხბურთში? იცით, აქ მე მგონი ეს დიდი ხანია მზადდებოდა და მიდის მაქეთკენ ფეხბურთი, რომ ის სტანდარტული მდგომარეობა არის გადამწყვეტი მატჩი. ბევრი გუნდი ამაზე აკეთებს აქცენტს, ამაზე კეთდება წინა მატჩის წინანდელი სავარჯიშოებიც ესე მიმდინარეობს, კუთხური იქნება თუ ჯარიმა აქტიურად ერთვებიან მცველები, თუმცა ამ ჩემპიონატმა თვალნათლი უგვანახა, რომ თუ არ შეუტიე, წარმოუდგენელია მატჩის ბედი გადაწყვეტა მარტო ვთქვათ პენლების ხარჯზე ან შემთხვევითობის ხარჯზე. ყველა გუნდი არის მოტივირებული შეტევისთვის. ეს ძალიან კაი ტენდენციაა. იმასაც თუ გავითვალისწინებთ, რამდენი ბურთი გავიდა ამ ჩემპიონატში, ყველაფერი ეს მიუთითებს, რომ ფეხბურთი წინ მიდის, ვითარდება. ეს ძალიან კაი ფაქტორია, ამიტომ ბევრი სიურპრიზებიც იმიტომ ვიხილოთ. ის გუნდები მიხვდნენ, რომ უნდა შეეტიათ ეს შეტევარი ყველაზე კარგი თავდაცვა. ბატონ ლევან, გერმანიის ნაკრები, რომელიც რეკორდსმენია და 2002 წლიდან ფაქტურად მეოთხედ შეძლო ნახევარფინალურ ეტაპზე გასვლა. ეს არის მთავარი მწვრთნელის ფაქტორი და გუნდის, ვთქვათ, პრინციპულობის. იცით, ჩვენ თუ გადავხედავთ იმ შემადგენლობას, ძირითადი ბირთვი უკვე რამოდენიმე წელია ერთად თამაშობს, თითქმის 10 წელია თუ შეიძლება მეტიც დაწყებული ახალგაზრდული ნაკრებიდან. აი ეს ბირთვი არის შენარჩუნებული და შესაბამისად მწვრთნელები და თვითონ გერმანიის ფეხბურთის ფედერაცია ხელმძღვანელები ცდილობდნენ უკვე ის ვერტიკალის დაცვას, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია გუნდისთვის და შემდეგ იმ ახალგაზრდების შეყვანა
დროთა განმავლობაში, რომელიც ამდიდრებენ გუნდს. აი ეს გუნდური პრინციპი, რომელიც არსებობს გერმანიის ნაკრებში და რომის ტრადიციაც არსებობს საერთოდ გერმანიის ფეხბურთში, ეს გამსაზღვრელია ამ ეტაპზე და მე ვფიქრობ, რა თქმა უნდა, არავის არ გაკვირვებია, რომ გერმანია ერთ-ერთი ფავორიტია, მუდამ გერმანია ერთ-ერთი ფავორიტია რის ხარჯზე, იმ გუნდურობის ხარჯზე, რომელიც და დისციპლინის ხარჯზე, რომელიც მნიშვნელოვანია ძალიან და რომელიც წყვიტავს თანამედროვე ფეხბურთში ფეხბურთის ბედს, გამარჯვებას. მომტანია სწორედ ეს გუნდურობა. მე ვფიქრობ, გერმანიამ ეს დაგვანახა, მაგრამ არ გამოგჩეთ ჰოლანდიაც. რომელმაც აგრეთვე დაგვანახა თუ როგორი მობილური და როგორი გუნდი არის ის გამორჩეული მართლაც თავიდანვე მათი მე ვფიქრობ ფსიქოლოგიურად მათ ის გააკეთეს მსოფლიო ჩემპიონატთან ესეთი ანგარიში პირველივე მატჩის მოგება რა თქმა უნდა ეს ფსიქოლოგიური ფაქტორიც არის დამატებითი რამაც განსაზღვრო მე ვფიქრობ ჰოლანდიის კარგი თამაში და თამაშიდან თამაშამდე ასე ვთქვათ უკეთესი ასპარეზობა და იგივე არგენტინის ნაკრები ბატონ ლევან. მე ვფიქრობ ეს რა თქმა უნდა ჩემი სუბიექტური აზრია მე არგენტინის გულშემატკივარი ვარ რაც თავი მახსოვს ასე ვთქვათ და სწორედ ამ ფაქტორიდან გამომდინარე შემოვინახე ბოლოსთვის ეს გუნდი თქვენი ფავორიტი გუნდი. თუმცა მე ყველაზე მეტად ამ 4 გუნდიდან მეტად კრიტიკული ვიქნები არგენტინის ნაკრების მიმართ, იმიტომ რომ უფრო მეცელიან არგენტინის გულშემატკივრები ამ გუნდისგან რა თქმა უნდა ეს წამიერი თუ წუთიერი აფეთქებები მესის ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ყველაზე ნაკლებად გამოჩნდა ამ ბოლო პერიოდში სწორედ ის გუნდურობა, რომელიც არის განსაზღვრელი ამ ჩემპიონატზე. ამიტომ ვფიქრობ არგენტინა ძალიან უნდა გადაახალისოს თავისი შემადგენლობაც ასე და იმიტომ არის თქვა ცვლილებები ხან ლავეცი შემოდის ხან რა ქვიან იგუაინი იწევს უკან მოკლედ ეს ტაქტიკური გადანაცვლებები კიდევ იმას მოწმობს რომ გუნდმა ვერ ნახა თავისი საბოლოო ასე ვთქვათ საბოლოო ჩარჩო იმისა როგორ უნდა ითამაშოს თუმცა მესი ყავს მესი არის ის ვარსკვლავი რომელსაც ერთ წუთში შეუძლია გადაწყვიტოს თამაშის ბედი როგორც მოხდა ეს წინა თამაშებში ამიტომ რა თქმა უნდა ფავორიტია არგენტინა მე მინდა რომ იყოს ფავორიტი მაგრამ კიდევ ერთხელ გუნდურობის ხრივ ცოტა არ იყოს მეშინია იქ შეიძლება ითქვას რომ დღეს ვთქვათ ოცნების ფინალი შედგება მარაკანა სტადიონზე და ბრაზილიის ნაკრები არგენტინის გუნდის მეტოქე იქნება მე ვერ გეტყვით ნამდვილად მიჭირს ახლა რაღაც კონკრეტული ის გავაკეთო ვთქვათ ვინ შეიძლება გავიდეს იმიტომ რომ 4 თანაბარი გუნდი 4 თუმცა ეს არის საოცნებო მატჩი თანამედროვე ფეხბურთის საოცნება ყველა შემთხვევაში იქნება იმიტომ რომ თუ ან ბრაზილია გავა თქვათ ფინალში ან თუნდაც გერმანია ან იქიდან ჰოლანდიაც იყოს და არგენტინაც რა თქმა უნდა ეს იქნება საოცნებო და იმიტომ ვიძახი სამი ფინალი გველისმეთ ფაქტიურად ეს ორი ნახევარფინალიც ერთგვარი ფინალიც არის და მე ძალიან დიდი აი რაღაც გულისცემით ველი ამ ნახევარფინალებსაც იმიტომ რომ ბევრი საინტერესო შეიძლება დავინახოთ ძალიან კარგი ტენდენციებია კიდევ განმეორდები შეტევით ხაზებში ყველა თითქმის გუნდი სამი თავდამსხმელი და ძალიან კარგია იმიტომ რომ ფეხბურთი მიდის წინ ფეხბურთი ვითარდება და შეიძლება ითქვას რომ ეს ტენდენცია უახლოესი წლები ალბათ გაგრძელდება და ამიტომ საერთოდ მოიშალა ის რომ ნახევარმცველებიც უკვე წარმოდგებიან როგორც თავდამსხმელები ისე ადვილად გადადიან თავდასხმიდან დაცვაში როგორც თავდასხმელები იქცევიან ხოლმე დამცველება და რამდენჯერ გვინახია თქვა ის თავდასხმელები მიდიან ეხმარებიან დამცველებს. აი ეს საერთო ჯამში ეს მობილობა ერთიანობაში რომ ყველა უტევს და ყველა თავს იცავს ეს არის ამას დიდი ხანია სხვათა შორის ლაბანოვსკიც კი იძახდა რომ ადრე უკვე მოვა დრო რომ ტაქტიკა და ესეთი სქემები აღარ იარსებებს 4-4-2 ან 4-3-3 იქნებაო ერთიანი 11 წინ 11 უკან. ალბათ ჩვენ ამის მომსწრენი ვარ და რაღაც გარდამტეხი ეტაპია ფეხბურთში, როცა აი ეს შეტევითი პოტენციალი ყოველთვის იმარჯვეს დაცვაზე. თუ არ შეუტევ, რა თქმა უნდა, ვერ მოიგებ თამაშს. ამიტომ ვარ ესე აჟიტირებული და ამიტომ მინდა რომ უფრო მეტი გოლი ვიხილოთ, უფრო საინტერესო კომბინაციები იყოს. სწორედ ამაშია მთელი სიდიადე ფეხბურთისა, ამაშია გამორჩეულობა ფეხბურთისა და მე ვიმედოვნებ რომ ამას ჩვენ ნახავთ ამ სამ თამაშში. ბატონ ლევან, შეიძლება ითქვას, რომ თქვენთვის როგორც გულშემატკივრისთვის რომელიმე ფეხბურთელი ამ ჩემპიონატის აღმოჩენაა? ძალიან მომეწონა კოლუმბიის ნაკრების ფეხბურთელი როდრიგესი.
ნუ ეს არის ახალგაზრდა კაცი, ძალიან მოძრავი, ძალიან გონება გახსნილი. მე მაინც უპირატესობას ვანიჭებ ისეთ მოთამაშეს, რომელიც შეუძლია გუნდი ათამაშოს, რომლის ანუ დირიჟორის ასე ვთქვათ ჯოუზია დამოკიდებული გუნდის გადანაცვლება თუ გადმონაცვლება. ამიტომ ეს მართლა ჩემთვის აღმოჩენა იყო, მე არ ყავდა ეს ბიჭი და ეს ახალგაზრდა კაცი. ესე ვთქვათ, ნანახი ძალიან კარგად ითამაშა ბრაზილიისთან, ამდენი ვთქვათ მოძრაობა ნახევარმცველმა თუ როგორ სადაც საჭირო იყო, იქ იყო და ძალიან მე ვფიქრობ, კაი მომავალი ელის პირველი მსოფლიო ჩემპიონატია და გამორჩეული ლიდერია ერთ-ერთი სამხრეთ ამერიკული გუნდის. რა თქმა უნდა, ეს კარგია. მეორე ჩემი აღმოჩენა ეს არის ვერანი, იტალიის ნაკრების ნახევარმცველი, ასევე პარი სენ-ჟერმენის ფეხბურთელი, რომელიც ასევე აგრეთვე ისეთივე ჭკვიანი ფეხბურთელია და პირლოს გვერდზე ძალიან დიდი პოტენციალი გამოაჩინა მას. წარმოიდგინეთ პირლოს გვერდზე და უკვე პირლოსგან განსხვავებით. ამითაც გაუმართლა, რომ პირლოს გვერდით ითამაშა. გამოცდილება და სწორედ ამიტომ დააყენეს მცველებმა ეს ახალგაზრდა კაცი სწორედ აი ამ გამოცდილებასთან, რომ უფრო მეტი გამოცდილება მიიღოს და ეს უკვე მომავალში იყოს იტალიის ნაკრების წამყვანი ფიგურა. ძალიან მნიშვნელოვანი აი ესეთი აქცენტები კეთდება და მთლიანობაში არ ხდება ნაკრებებში ესეთი რა თაობათა ცვლა და მოვიდნენ ახალგაზრდებმა არა ეს ნაკრები არის ის გუნდი რომელშიც ხდება სინთეზი გამოცდილების და ახალგაზრდობის. ამიტომ არ შეიძლება ცალსახად ვთქვათ, რომ არის დამკვიდრებული ჩვენთან ესეთი ტენდენცია, რომ ნაკრები უნდა გავაახალგაზრდაოთ. რას ნიშნავს ნაკრების გაახალგაზრდაობა? თუ 36 წლის ფეხბურთელი არის უკეთესი 20 წლის ფეხბურთელზე, ამ ფეხბურთელმა აუცილებლად უნდა ითამაშოს, იმიტომ რომ უკეთესია. და ეს გვანახა იგივე მარკესის მაგალითზე, რამხელა პოტენციალი აქვს, როგორი ადამიანია, როგორი ლიდერია მექსიკის ნაკრებში. ამიტომ არ შეიძლება ეს არის რაღაცა არასწორი შეფასება და სწორედ ამ შეფასებებს უნდა გაესვას ხაზი, რომ ჩვენც ვისწავლეთ სწორი შეფასებები, იმიტომ რომ არ არსებობს ნაკრები, რომელშიც ხდება გაახალგაზრდება. ამისთვის არსებობს ახალგაზრდა ნაკრებები, სადაც ყველა ფეხბურთელი თავისი ასაკის და მიხედვით აღწევს იმას, ისი შესაძლებლობაც ამ ასაკში აქვს მიღწეული. ამიტომ თუ ის უკეთესია, ვთქვათ, ვეტერანზე მიიღებს იმ ადგილს, რომელიც მას მისაღები აქვს. ამიტომ ეს სინთეზი აუცილებლად უნდა მოხდეს. ახალგაზრდების და ასე ვთქვათ, გამოცდილების ერთად სწორედ ვიღებთ მერე ჩვენი შედეგს, რაც დღეს თანამედროვე ფეხბურთში არის. წარმოუდგენელია სხვანაირად ფეხბურთის განვითარება, იმიტომ რომ სწორედ პირამიდის მწვერვალია ეროვნული ნაკრები და აქ რაღაც უკაცრავად გაკეთება და ჩარევა ზედმეტად არ იქნება მართალი. ეს ლოგიკური სპორტია, იმიტომ რომ ვინც ძლიერია ფეხბურთელი, რომელ ფეხბურთელს იმ ფეხბურთელმა უნდა დაიკავოს ის ადგილი და იქ რაღაც განსხვავებების გაკეთება მე ვფიქრები ზედმეტ ჩარევას იწვევს და იწვევს უკვე ფატალურ შედეგებს. და ბოლო კითხვა ბატონ ლევან, იგივე ამ ნახევარფინალურ მატჩებში გამოვლინდება გამარჯვებული ძირითად დროში თუ მაინც იქნება დამატებითი დრო და შემდგომ პენალტების სერია? არ არის გამორიცხული რომ დამატებითი დროც იყოს, იმიტომ რომ მეოთხედფინალებშიც ვიხილეთ ჩვენ რამდენიმე თამაში დამატებით დროში, იმიტომ იმდენად დიდია დაძაბულობა, იმდენად დიდია ფეხბურთელების სწრაფვა გამარჯვებისკენ, რომ აი ძალიან დიდი ენერგია იხარჯება, როგორც შეტევაში, დაცვაში და მაგის განსაზღვრა ძალიან რთულია, იმიტომ რომ ბრაზილიის ნაკრები ნამდვილად ვერ იქფიქრებდა, რომ შეიძლება მიეყვანა პენლებამდე მატჩი, ხო? იმიტომ რომ ეს პენლებიც როგორ წარიმართება, არავინ არ იცის, ამიტომ ყველა გუნდი ცდილობს, რომ ძირითადში დაამთავროს და წერტილი დაუსვას. მაგრამ ბურთი მრგვალია და ალბათ ის 90 წუთი არის გამსაზღვრელი ყველაფრის. ძალიან დიდი მადლობა, მოკლედ საინტერესო საფეხბურთო საღამოები გველის, სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრი ბატონი ლევან ყიფიანი გახდა დღეს ჩვენი სტუმარი, მე უკვე მომდევნო საათში მსოფლიოს ჩემპიონატის სიახლეებით კი ბრუნდებით.